გამარჯობა. როგორ ხარ? კარგა, ჩენ? კარგა. დიდი ხანი არ მისრიალია და მოკლედ რომ ამიხსნა თაზე მოქცევის წესები. პირველ რიგში უნდა გამოსაზღვროთ რომელ ტრასაზე ისრიალებ. მწვანე ტრასა არის დამწყებებისთვის, ლურჯი შედარებით გამოცდილი მოთხილამურეებისთვის, ხოლო წითელი და შავი ტრასა ცირთულიდან გამომდინარე პროფესიონალებისთვის არის. როგორც კი საბაგიროზე დავსხდებით, პირველ რიგში უნდა ჩამოუშვათ დამცავის ღუდე. მივაქციოთ ყურადღება იმას, რომ არ უნდა ვაკეთოთ მკვეთრი მოძრაობები, რამაც შეიძლება საბაგიროს ბალანსი დაარღვიოს. ტრასაზე აკრძალულია ნასვამ მდგომარეობაში სრიალი, რადგან ბავშვები სრიალებენ და ჩვენი მოძრაობით არავის არ უნდა შეუქმნათ საფრთხე. სანამ დავაშვებით, უნდა განსაზღვროთ ტრასის სირთულე, რამდენად შევძლებთ ამ კონკრეტულ ტრასაზე სრიალს. გაჩერებისას აუცილებლად უნდა დავიკავოთ ტრასის განაპირა მხარე, რათა სხვა მოთხილამურეებს ხელი არ შევუშავოთ. აუცილებელია დისტანციის დაცვა ჩვენსა და სხვა მოთხილამურეებს შორის. გვახსოვდეს, რომ ტრასაზე ჩვენს გარდა სხვა მოთხილამურეებიც სრიალებენ და მათი უსაფრთხოება ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია.